რა არის ნათლისღება, მაშინ გაიგებ, რა არის გოლგოთის გზა, მაშინ გაიგებ, რა არის ჯვარცმა, მაშინ გაიგებ, რა არის აღდგომა, მაშინ გაიგებ და რა არის ამაღლება, მაშინ გაიგებ. როცა მათლმოსილი იქნები და თუ არა და შენი აღდგომა, ან შენი შობა იქნება ღორის დაკლა და გაიწოდები შეცვლა, ან შენი აღდგომა იქნება კვერცხების შეგება და დაჭიდავება და ამ კაცებთან და გახსნილ და უყარი. აი ამ დონეზე დარჩები. როცა შენ თავში და შენ გულს შიგნით დააკვირდები, გაგეხსნება, აუცილებლად დაგეხმარება. იმ სულიწმიდის მათლმოსილება და მიაღწევ იქამდე, სადაც უნდა მივიდეთ. ჩვენი ალბათ ჩვენი გოგოთის გზა გვაქვს, ალბათ ჩვენი ჯვარცმა გვაქვს, ალბათ ჩვენი აღდგომა და ჩვენი ამაღლება გვაქვს და ჩვენი წარდგომა გვაქვს უფალთან. თორემ მეორე მაგა დავიწყო ყველილი მეორე მოსვლის ჟამია და აბა მე ამზადე თუ არა ყლაყადაა საქმე. მაინც ჩემ თავს უნდა ვუწყო ჯერგანზე. და მე უნდა მე ვზადო მაგით. ამიტომ ჩვენ გულს უნდა შევხედოთ. და კიდევ ერთი მაგალითი გვაქვს ჩვენ ასეთი რა. როდესაც უფალი გეცემანის ბაღში ლოცულობდა, თუ არ ვწდები იქ უფალი ევედრებოდა მამას, რომ ადამიანებისთვის არ დაეშვა ის თქვათ ამოხსნა ადამიანებისა სხვანაირი გზით წასული. თავის თავზე ხო იცოდა რა თვეთი უნდა აეღო ამ გოლგოთის ჯვარცმით და წამედით და ასე შემდეგ. მაგრამ არა, ეს დაადგინა თვითონ მამამ და უთხრა, რომ ჯვარცმის გზა არის თითოეული შენი მოწაფის და შენი მიმდევრის გზა. მაშინ უფალმა რა უთხრა? იყოს არა ნება ჩემი, არამედ ნება შენი.